Dushetis municipalitetshi ძლიერი წვიმის შედეგად გვაქვს გარკვეული პრობლემები, ძირითადად პრობლემები გვაქვს საგზაო ინფრასტრუქტურის მიმართულებით, მოსახლეობასთან მიმართებაში ჩვენ ძირითადი სამუშაოები არის მოსახლეობა შეუვიდა წყალი, ყველა სტრუქტურა მუშაობს თავთავის მიმართულებით, სამაშველო სამსახური ეხმარება მოსახლეობას აღნიშნული პრობლემების მოგვარებისთვის, საპატრულო პოლიციას დაკეტილი აქვს ყველა ის ზონა, რომელიც შეიძლება გარკვეული მოსახლეობის გადაადგილებისთვის შექმნას პრობლემები. შემოვედი კარები გავაღე და შიგნიდან გამოვარდა წყალი. რა ვიცი, დანარჩენი სულ წყალში იდგა ყველაფერი და ახლა რა ვიცი, დანარჩენი აღარა. ყველა მთელი გამგეობა რა, ყველა მოსულები იყვნენ, ყველა დაგვეხმარენ. ძლიერი წვიმის შედეგად დუშეთის რაიონში დაიწყორა რამოდენიმე სახლის სარდაფი. სულ შემოსულია 18 შეტყობინება, აქედან ყველაზე ვიყავით ადგილზე გასულები და ამ მომენტისათვის დასრულებულია წყლის ამოტუმვითი სამუშაოები. დაშავებული არავინ არ არის, ასევე ამ მომენტში ჩვენი ჯგუფები მაინც დადიან მონიტორინგის მიზნით, რათა რამე გართულება არ იყოს რეგიონში. დადიდებულმა მდინარემ გამოიწვია გზის ავალი ნაწილის ქვედა ნაწილის ჩამოშლა, რის გამოც ერთი ნაწილი ჩამოიშალა და ამ მომენტში შეფერხებულია მოძრაობა.